თუ ფასიანი რეკლამის გარეშე შენს ვიდეოებს ნახვები არ აქვს და ყველაფერს ან კამერის ხარისხს, ან მონტაჟს, ან განათებას აბრალებ, შენთვის ძალიან მწარე სიმართლე მაქვს. შენი ვიდეოები მაყურებლისთვის უინტერესო და უსარგებლოა. კარგი ამბავი ისაა, რომ ამ ვიდეოში გასწავლი, როგორ გამოასწორო ეს სამუდამოდ. ეს არის ბრენდი ნულიდან დღე მეათე, ამ ეტაპზე 6744 გამამწერი. მხოლოდ ამ ერთი ფორმულის გააზრების შემდეგ, მხოლოდ iPhone 11-ით, ყველანაირი აპარატურის და ბიუჯეტის გარეშე ავედით 100,000 გამამწერზე. სანამ მაყურებლისგან რამეს მოითხოვ, ჯერ უნდა გასცე. სულ ერთია ეს იქნება პოსტი, ტექსტი, კარუსელი თუ განსაკუთრებით ვიდეო, ყველაფერი შედგება ამ სამი ნაწილისგან. პირველი კაუჭი, მეორე სარგებელი და მესამე მოქმედება. კაუჭი არის შენი ვიდეოს პირველი 2-3 წამი. ეს არის ჩათვალე იგივე სათაური. ისევე როგორც მაგალითად გაზეთის სათაურს არავინ დაწერდა გამარჯობა მეგობრებო, გამარჯობა რაღაცა მაქვს თქვენთვის მოსაყიდი, მე მინდა რომ რაღაცა იყიდო. ამას არავინ არ წაიკითხავდა, ხო? ვიდეოც იგივეა. პირველ წინადადებაში პირველივე წამებიდან უნდა მიყიდო იდეა, რაზე იქნება ვიდეო, რაში აინტერესებს მაყურებელს მისი ყურება და არა შენ რა გინდა. მეორე არის უფასო სარგებელი. ერთ-ერთი ყველაზე სულელური შიშია, რომ რაღაცას თუ უფასოდ ვიტყვი, მერე მხარებელი არ მოვა. პირიქით, შენგან უნდა მიიღოს რაღაც პატარა სარგებელი, დარწმუნდეს რომ კარგია და უფრო გენდობა უფრო დიდ რაღაცაზე. ხო, მინიმუმ 5 წინადადება მაინც გაეცი სარგებელი. ან რამე ასწავლე, ან გააცინე, ან დააფიქრე, ან ინსპირაცია მიეცი. მაგალითად, ამ ვიდეოში მე უფასოდ გასწავლე. და მესამე, მხოლოდ მას შემდეგ, რაც გაეცი სარგებელი, გაქვს უფლება ერთი რაღაცა მოითხოვო უკან. დაიმახსოვრო, ერთი ვიდეო, მხოლოდ ერთი სათქმელი და ერთი მოქმედება. ერთი წინადადებით რა გინდა რომ შენმა მაყურებელმა გააკეთოს, არ მოითხოვო ერთდროულად თან გამომიწერე, თან იყიდე, თან აქაც დამოფოლოვე, აქაც კონსულტაციაზეც მოდი, დააკომენტარე, გააზიარე, ყველაფერი ერთად. რომელიმე ერთი აირჩიე და ყველაზე მთავარი, უთხარი რატო არის ეს მის ინტერესებში. ეს შეიძლება იყოს გამომიწერე, ან გააზიარე, ან დამაკომენტარე, მაგრამ რატო აინტერესებს ეს შენს მაყურებელს და არა შენ. მაგალითად, გამომიწერე იმიტომ რომ მე მინდა მეტი ფოლოვერი მყავდეს, კი არა, გამომიწერე იმიტომ რომ შენ შეხვდება უფრო მეტი სასარგებლო ვიდეო. გავიმეოროთ. კაუჭი ინტრიგნული სათაური, რომელიც დააზუსტებს, რას მისცემს ეს ვიდეო და რატო ღირს შენზე თუნდაც ერთი წუთის დახარჯვა. მეორე, სარგებელი უფასოდ, რომელიც საინტერესო იქნება და გააღვივებს შენდამი ნდობას. და მესამე, მხოლოდ ერთი მოქმედება, რა გინდა, რომ გააკეთოს ვიდეოს შემდეგ და რას მისცემს ეს მას. აი მაგალითად, თუ მოგეწონა ეს ვიდეო და გინდა შემდეგი სერიები არ გამოტოვო, მომწერე პირადში ნულიდან.